მოგესალმებით, მადლობა ზარისთვის, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Алло. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, შვილო გურამ. გამარჯობა. მე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა მადლობთ. და ყოველთვის ვუყურებ და მოლოდინით ველოდები ამ გადაცემას. კი ბატონო. ეხლა რა შეა საქმე? აი ეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ძალიან მომრავდა ჩვენს დედაქალაქში. მაგრამ ამას ძალიან დიდი მინუსი აქვს ის, რომ ძალიან ბევრია გადასახადი. აი პროცენტს გულის, მოთხოვნით. პროცენტი, დიახ, დიახ, გულამ, ნუ აღარ ვიცი, რა ახეთ ისე ნერვიულობ, იმიტომ რომ აი ჩემი შვილი ნოდარი ნერვიულობით აღარ ჭამს. ბევნები შვილო ჭამენ ნოდარი. მადლობა ზარისთვის, მადლობა ზარისთვის.